მოგესალმებით, სვიფასო საზოგადოება, პატივცემულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის პატივია წარმოადგინო აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ნარკოტიკების მოხმარებელთა თემი. მე მადლიერი ვარ, რომ მომეცა შესაძლებლობა დავაფიქსირო ჩემი და ჩემი თანამებრძოლების პოზიცია იმ გამოწვევებთან მიმართებაში, რომლის წინაშე დღესდღეობით ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანები, საზოგადოება და ჩვენი ქვეყნები. მე და ჩემს კოლეგებს გვაქვს ყოველდღიური შეხება ნარკოტიკების მომხმარებელ ადამიანებთან. შესაბამისად, ჩვენი მისიაა დღეს მოვიტანოთ თქვენამდე ჩვენი თვალით დანახული პრობლემა და რეალობა. მე მოხარული ვარ, რომ დღეს ამ ღონისძიებაზე ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანები საკმაოდ არიან წარმოდგენილები. ამ წამს კი მე ვფიქრობ ლევან აბზიანიძეზე, რომელიც გარდაიცვალა სწორედ რეპრესიული ნარკოპოლიტიკის პირობებში, ქუჩის ნარკოტესტირების დროს. მას დაალევინეს ზედმეტი დოზით, ასე ვთქვათ, შარდენი საშუალება, რის დროსაც იგი გარდაიცვალა. ლევანი უდაოდ ქუჩის ნარკოტესტირების მანკიერი პრაქტიკის მსხვერპლეა. მე ასევე ვფიქრობ ახალგაზრდა მამაკაცზე, რომელსაც არ უნახავს მისი მცირეწლოვანი შვილი, არ დასწრებია მის დაბადებას, მხოლოდ იმიტომ, რომ ის არის ნარკოტიკის მომხმარებელი და მხოლოდ ამიტომ იხდის სასჯელს ციხეში. მე ასევე ვფიქრობ ქალბატონზე, რომელმაც გაყიდა სახლი იმისთვის, რომ საპროცესო შეთანხმებით საკუთარი შვილი გადაერჩინა ციხისგან. დღეს ამ ქალბატონს და მის ოჯახს ღამის გასათევი არ აქვს და არის ზღიაცის ქვეშ. დიახ, ჩვენს ქვეყნებში ასეთი შემთხვევები სამწუხაროდ ათიათასობითაა. როგორც ცნობილია, აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში დაახლოებით 5 მილიონამდე ნარკოტიკების მომხმარებელი ცხოვრობს. მათი უმრავლესობა არის სასტიკი სამწუხაროდ, არაადამიანური და ღირსების შემლახავი მოპყრობის მსხვერპლი. ისინი არიან სტიგმატიზირებულები და მათ განიხილავენ როგორც არასასურველ ტვირთს საზოგადოებისა და ქვეყნისათვის. მე დღეს სწორედ აქ ვარ მათთვის. ჩვენ აქ შეკრებილ საზოგადოებას, წარმოდგენილ ყველა ქვეყანას გვაერთიანებს ფასეულობები, რომ ყველა ადამიანი არის თანასწორი. ჩვენი როგორც ქვეყნების, დონორების, ლიდერების, გადაწყვეტილების, მიმღები პირების და საზოგადოების დანიშნულება არის დავიცვათ სწორედ ეს ფასეულობები, გავერთიანდეთ და ვიმოქმედოთ, რათა დავიცვათ თითოეული ადამიანის ფუნდამენტური უფლებები და თავისუფლებები, ვიპოვოთ გამოწვევების გადაჭრის სისტემური გადაწყვეტილებები და გადავარჩინოთ, რა თქმა უნდა, სიცოცხლეები. სამწუხაროდ, ჩვენ ამას ნაკლებად ვასრულებთ ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანების მიმართ. როგორც ცნობილია, საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართალი გზალავს სასტიკ და არაადამიანურ მოპყრობას, შეზღუდულ ხელმისაწვდომობას, დასაქმებასა და ჯანდაცვის მომსახურებებზე, მაგრამ ეს დანაშაულები სამწუხაროდ ხდება ყოველდღე ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანების მიმართ. აღნიშნულ დანაშაულებს სამწუხაროდ აქვს სისტემური ხასიათი და ისინი სამწუხაროდ დაკანონებულია ჩვენს ქვეყნებში. მაგალითისთვის მინდა გითხრათ, რომ დღეს საქართველოში ნარკოტიკების მოხმარება ნახმარი შპრიცის ქონაც კი იჯება უფრო მკაცრად, ან ისევე როგორც წამება, გაუპატიურება, ყაჩაღობა, უკანონო შეიარაღებული ფორმირების შექმნა ან ხელმძღვანელობა, ბირთვული იარაღის დამზადება. ფიქრობთ, რომ დაუშვებელია ქვეყანაში, რომელშიც პატივს სცემენ ადამიანის უფლებებს, რომელსაც აქვს აღებული კურსი დემოკრატიისკენ და სურს იყოს თანამედროვე წარმატებული ქვეყანა, ქონდეს მსგავსი რეპრესიული მიდგომა ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანების მიმართ. დღეს არსებული ნარკოპოლიტიკა სამწუხაროდ ორიენტირებულია ნარკოტიკის მომხმარებლის დასჯაზე და არა ადამიანის დახმარებაზე და რეაბილიტაციის ხელშეწყობაზე. ის მხოლოდ ამწვავებს პრობლემას და აღრმავებს ამ პრობლემით გამოწვეულ უარყოფით შედეგებს. დასჯაზე ორიენტირებული ნარკოპოლიტიკა ნარკოტიკის მომხმარებელს ართმევს საზოგადოებრივ ცხოვრებაში სრულფასოვან მონაწილეობის შესაძლებლობას, ზიანს ეყენებს მათ ოჯახებს და სოციალურ კავშირებს და პიროვნებას, აქცევს დამნაშავედ და ხელს უწყობს მის მიმართ
მიმართ არაადამიანური მოპყრობის დაკანონებას. უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში წარმოებული სტატისტიკა ნათლად გვიჩვენებს, რომ რეპრესიულმა ნარკოპოლიტიკამ არათუ შეამცირა, არამედ გამოიწვია ნარკოტიკების მოხმარების ზრდა. 2012 წლიდან 2014 წლამდე ნარკოტიკების მოხმარებელთა რიცხვი საქართველოში 40,000-დან 50,000-ამდე გაიზარდა. რეპრესიულმა ნარკოპოლიტიკამ რეპრესიულმა ნარკოპოლიტიკამ არათუ შეამცირა ხელმისაწვდომობა ნარკოტიკულ საშუალებებზე, არამედ ხელი შეუწყო კუსტარულად დამზადებული ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებას. რეპრესიული ნარკოპოლიტიკის შედეგად მოხდა ათობით ათასი ადამიანის კრიმინალიზაცია. 2006 წელს კი ყველა კარგად ვიცით და ცნობილია, რომ საქართველოში გამოცხადდა ნულოვანი ტოლერანტობის რეპრესიული ნარკოპოლიტიკა. ზუსტად ამ პოლიტიკას თან ძდევდა ადამიანების ჩაგვრა, წამება, მათი იზოლაცია და არაადამიანური მოპყრობა. 2012 წელს კი საქართველოს ხელისუფლების სრულებასთან ერთად მე ვხედავდი იმედს ნარკოტიკების მოხმარებელ ადამიანებში, იმედს იმისა, რომ მათ განიხილავდნენ და მათ მიმართ დამოკიდებულება იქნებოდა ზუსტად ისეთი, როგორც სხვა მოქალაქეების მიმართ. მაგრამ სამწუხაროდ ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა მართალია შემსუბუქებული ფორმებით, მაგრამ ინერციით კვლავ გრძელდება დღეს ჩვენს ქვეყანაში. ზუსტად ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკის ერთ-ერთი მაკერი პრაქტიკა არის ქუჩის ნარკოტიკისტირება, რომლის დროსაც სრულიად უდანაშაულო ადამიანი, მამაკაცი, ქალი, ახალგაზრდა, ასაკოვანი თითოეული ჩვენთაგანიც კი შეიძლება წაიყვანონ ნარკოლოგიურ ტესტირებაზე, მხოლოდ იმიტომ, რომ პოლიციელს გაუშთა ეჭვი, რომ ეს ადამიანი არის ნარკოტიკის მომხმარებელი. მე სამწუხაროდ მინდა აღვნიშნო, რომ ქუჩის ნარკოტესტირება არის შავი ლაქა დღეს ქართულ რეალობაში და სდება საერთაშორისო სამართლის, ადამიანის ფუნდამენტური უფლებების ყველა ნორმას. მიუხედავად საერთაშორისო ორგანიზაციების მრავალჯერადი რეკომენდაციისა, აღნიშნული პრაქტიკა ჯერ კვლავ კიდევ ძალაშია ჩვენს ქვეყანაში. ნარკოტესტირებაზე კი ყოველწლიურად იხარჯება მილიონობით ლარი ჩვენი ჯიბეებიდან და საქართველოს ბიუჯეტიდან იმ პრაქტიკაზე, რომელიც სრულად არაფრის მომცემია არავისთვის. რეპრესიული ნარკოპოლიტიკის კიდევ ერთი შედეგი არის HIV ინფექცია, შიცის და ჰეპატიტის ეპიდემიების გავრცელების ხელშეწყობა. აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონი არის მსოფლიოში ერთადერთი რეგიონი, რომელშიც HIV ინფექცია, შიცის ახალი შემთხვევების რიცხვი სტაბილურად იზრდება, მაშინ როდესაც მსოფლიოს სხვა რეგიონებში მოხერხდა ეპიდემიის სტაბილიზაცია. აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონი იკავებს ბოლოს წინა ადგილს მსოფლიოში ანტირეტროვირუსულ მკურნალობაზე ხელმისაწვდომობის კუთხით. HIV-შიცით გამოწვეული სიკვდილიანობის რიცხვი ასევე სტაბილურად მზარდია, მაშინ როდესაც მსოფლიოს სხვა რეგიონებში მოხდა სიკვდილობის სტაბილიზირება და შემცირება. HIV ინფექციის ტვირთი კვლავ ყველაზე მაღალია ნარკოტიკების მოხმარებელი ადამიანებს შორის, ვინაიდან ნარკოტიკის მოხმარების კრიმინალიზაციის ფონზე მათ აქვთ შეზღუდული ხელმისაწვდომობა სასიცოცხლო მნიშვნელობის სამკურნალო საშუალებებზე და მომსახურებებზე. სწორედ ამ მომსახურებებზე ხელმისაწვდომობის საკითხი განსაკუთრებით მწვავე დგას დაფინანსების გარდამავალ პერიოდში, პირობებში, როდესაც ქვეყნებში წყდება დონორული დაფინანსება და დღის წესრიგში დგას სახელმწიფო დაფინანსების გამოყოფა, მნიშვნელოვანია უზრუნველყოფილი იქნას მიმდინარე პროგრამების მდგრადობა და უწყვეტობა. განსაკუთრებით კი მწვავე დგას მდგრადი და უწყვეტი ხელმისაწვდომობის საკითხი ზიანის შემცირების მოსახურებებზე. ჩვენ გსურს ხაზი გაუსვათ, რომ სახელმწიფო არის ვალდებული მოახდინოს სტაბილური და მზარდი ინვესტირება ზიანის შემცირების პროგრამებში, ისევე როგორც შეიმუშაოს შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა, რომელიც ხელშეუწყობს ამ პროგრამების ეფექტიან განხორციელებას. სახელმწიფო დაფინანსების პირობებში ასევე მნიშვნელოვანია შენარჩუნებული იქნას დონორების საუკეთესო პრაქტიკა და ზიანის შემცირების პროგრამები განხორციელდეს სწორედ სათემო ორგანიზაციების ბაზაზე, ვინაიდან ამ ორგანიზაციების მიმართ იქ მომუშავე ადამიანების მიმართ მაღალია ნდობა და ლეგიტიმაცია ნარკოტიკების მოხმარებელი ადამიანების მხრიდან. აღნიშნული კომპონენტის გათვალისწინება კი უზრუნველყოფს პროგრამების ეფექტიან განხორციელებას.
აღნიშნულ საკითხზე საუბრისას ჩვენ ასევე გვინდა ყურადღება გავამახვილოთ და ხაზი გაუსვათ და გსურს დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია მსოფლიო ბანკის მიერ საშუალო შემოსავლის ქვეყნების კლასიფიკაციასთან დაკავშირებით. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აღნიშნულ კლასიფიკაციას მივყავართ ნეგატიურ შედეგებამდე, რომლებიც აისახება ადამიანის ჯანმრთელობასა და სიცოცხლეზე. აღნიშნულ კლასიფიკაციას გააჩნია მრავალი შეზღუდვა და მან შედეგად გამოიწვია ქვეყნების ხელმისაწვდომობის შეზღუდვა დონორულ დაფინანსებაზე და ადამიანების სიცოცხლის გადარჩენაზე. შესაბამისად, მიგვაჩნია, რომ ჩვენ თემა ადგილობრივმა ორგანიზაციებმა, საერთაშორისო სააგენტოებმა და სახელმწიფოებმა ერთობლივი ძალებით უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ შევსვალოთ კლასიფიკაციის მეთოდოლოგია, მანამდე კი მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილებები, რათა ქვეყნებს და მათში მცხოვრებ ადამიანებს ხელი მიუწვდებოდეთ სასიცოცხლო მნიშვნელობის მკურნალობაზე. და ბოლოს მინდა აღვნიშნო, რომ რეგიონში არსებული გამოწვევების საპასუხოდ ჩვენ აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ნარკოტიკების მოხმარებელი ადამიანები მოგიწოდებთ საერთაშორისო სააგენტოებს და სახელმწიფოებს იმოქმედოთ შემდეგი მიმართულებებით: გადაიხედოს აუცილებლად რეპრესიული ნარკოპოლიტიკები ქვეყნებში და დაეფუძნოს ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს, საზოგადოებრივ ჯანდაცვას და მიემართოს ადამიანების კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად. უზრუნველყოფილ იქნას ხელმისაწვდომობა სასიცოცხლო მნიშვნელობის სოციალურ და სამედიცინო მომსახურებებზე, მათ შორის ზიანის შემცირების პროგრამებზე, ისევე როგორც მკურნალობაზე. გადაიხედოს დონორული დაფინანსების და ქვეყნების კლასიფიკაციის მექანიზმები, რათა უზრუნველყოფილ იქნას ეფექტიანი საპასუხოქმედებები ეპიდემიაზე. გამოიყოს და გაიზარდოს სახელმწიფო დაფინანსება და უზრუნველყოფილ იქნას ნარკოტიკების მომხმარებელთა და აივდადებითი ადამიანების ჩართვა, როგორც გადაწყვეტილების მიღების პროცესებში, ასევე ეროვნული პროგრამების განხორციელების ყველა დონეზე. და ბოლოს შეჯამებისთვის მსურს აღვნიშნო, რომ ჩვენი პრიორიტეტი უნდა იყოს ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე. ჩვენს ძალებში შედის მილიონობით ადამიანის გადარჩენა. შესაბამისად, ამისთვის საჭიროა მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ნება და ჩვენი ძალების გაერთიანება. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის.